Opoziția și drăsc, ide verticerile de aici, era magram struliet ganshoibuli și narcis, depolarizație, istui sakașului politic, ide nu da gavides, da ivanișului de abrunde, sa setia girci, ide mokala kebis ganshadebis patosi. Cartulio ce ne bairit, ne barom ivanișul s politica și zalit vera vinde abrunde, naționalul rumozrauba, ke colega opoziția și axenepsom, sakașului zbedi, mati gade sa scoti araris. Epistolarul genri canon de blebis ertgwar tradiția dicța. Am gerat urma sa parlamento partiam. Exa soțteț crasitua și politicuri crizisis dațlebis gzebi ceamu a calibada, kvernis eurointegrația, saakashvilis politici dan gasulasa da ivanishvilis ukan, politica și da pruneba și da inaha. Ჩვენ თუ გვინდა რომ ვიყოთ შემდგარი დემოკრატიის ქვეყანა, სადაც პასუხისგებელია ის, ვინც იღებს გადაწყვეტილებებს, შესაბამისად ეს ადამიანი უნდა დაბრუნდეს თავის პარტიის ხელმძღვანელად, უნდა იყოს პასუხისგებლობა აღმასრულებელ ხელისუფლებაზე ჩემი აზრით და ის უნდა იყოს მთავარი ოპონენტი ოპოზიციისთვის. Შეთავაზება გაკეთებულია, სხვათა შორის ივანიშვილის პოლიტიკაში დაბრუნებაზე საუბარი პირველად ქართული ოცნებისგან ეგრეთ წოდებულმა განდგომილებმა დაიწყეს. Მათი არგუმენტიც პოლიტიკურ პროცესში მეტი სიცხადის შეტანა იყო, თუმცა ამას რომ თავი დავანებოთ ახალი მოწოდებით, სააკაშვილი პოლიტიკის მიღმა, ამით გირჩის დეპუტატების თქმით, ნაციონალური მოძრაობა პოლიტიკურ პროცესში მეტად გააქტიურდება. Მოკლევადიან პერსპექტივაში მიხეილ სააკაშვილის უკრაინაში გადაყვანა ნიშნავს იმას, რომ ნაციონალური მოძრაობა გაუშვება შანსი სხვა თემებზე და ილაპარაკოს და პოლიტიკაში შესაძლებლობა ჩაერთოს. Ეს მისცემს მოგცემს შანსს, რომ პოზიცია დავასრულოთ. Არადა სულ რამდენიმე კვირის წინ გირჩისთვის ნაციონალური მოძრაობის დაშლა ქართული ოცნების განიარაღების ფორმულა იყო. Თუ გინდა ქართული ოცნების განიარაღება, ნაციონალური მოძრაობა უნდა დაიშალოს. Депутатებს სააკაშვილის პარტიაშიც უპასუხეს. Ნაციონალურ მოძრაობაში ამბობენ, რომ კონკრეტული დეპუტატების გადასაწყვეტი არ არის, ვინ მოვა და ვინ წავა პოლიტიკიდან. Sakashvili, ჯანმრთელობაზე სიცოცხლე არის უზრუნველ საყოფი და პირველი არის ეს და მისი პოლიტიკაში ყოფნა არ ყოფნას ვერც იაგო და ვერც სხვა პოლიტიკური ასე ვთქვათ პოლიტიკოსი ან სამოქალაქო სექტორი არ ვიცი ვერავინ ვერ გადაწყვეტს, უბრალოდ თავარი ეს ადამიანი გადარჩეს და მეორე ბიძინა ივანიშვილს არ თუ მოსვლა, არამედ მისი კრიმინალური ბანდიანა მოშორებაზე უნდა ვიყოთ ორიენტირებული. საგანგებო განცხადების ადრესატი ქართული ოცნება. ივანიშვილის პოლიტიკური მემკვიდრების გზავნილი დღეს მარტივი გასაშიფრია. Datorul Ganstarom, oligarhis politica și da bruneba, vin mes zalit, da concretul misiit surs. Ivanishvilis zalit, politica și vreau nu șemui gos, din țarunda e ahlos mas, mi uide sa atar mus pasta, mola para că ebi, nu ahtinos mas, se zola, mi-a picro pe sare, ce uțile be. Generali Damaris, Adamien Romeric politic, Idan Gavida, mi-e rugat de totele vada dată la cartul politicul sirse, zalit, stilul de sume, mis politica și ceartos. Deputatების წერილში ასევე საუბარია ევროკავშირის 12 რეკომენდაციის შესრულებაზე. Ამ პროცესში კი კანონმდებლების აზრით მთავარი საკონსტიტუციო ცვლილებების მიღება არაზეც. ქართული ოცნების პოზიცია დიდი ხანია ცნობილია. მმართველი პარტია ცვლილებების მიღებას წელს არ პირებს.